როგორც უკვე ისეთ კომპანია Coca-Cola ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატისა და საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მხარდაჭერი. Მოახლოებული ჩემპიონატისა და ქართველი ფეხბურთელების მხარდაჭერის მიზნით Coca-Cola ახალი ეტიკეტების წარმოება დაიწყო, რომლებზეც საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრების ფეხბურთელების ფოტოებია გამოსახული. Საფეხბურთო ეტიკეტების ბეჭდვა დაწყებულია. Ამ კვირაში ასევე ჩამოისხა Coca-Cola გიორგი გოჩოლეიშვილის, ანზორ მექვაბიშვილის, ირაკლი აზაროვის, გაბრიელ სიგუას, ლევან ოსიყმაშვილის, საბა საზონოვის, გიორგი მოისტრაფიშვილის, ლუკა გაგნიძის, კაგელაშვილის, გიორგი გულიაშვილის, საბა ხვადაგიანის ფოტოებით. Სულ კი Coca-Cola-ს ბოკლებზე საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების 22-ვე ფეხბურთელის ფოტო იქნება გამოსახული. Გოჩოლეიშვილი, მექვაბიშვილი, ნიქაუტაძე. Ფიქრობ, გულშემატკივრებისთვის კარგი იდეა იქნება, თუ კი 22-ვე ფეხბურთელიან კოლექციას შეაგროვებთ. Ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი 5 კვირაში დაიწყება. იქამდე კი ჩვენს გადაცემებში Coca-Cola-სთან ერთად საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრების მოთამაშეებს გაგაცნობთ. Gabriel Sigua, დაბადების თარიღი 30 ივნისი 2005 წელი, პოზიცია მცველი, კლუბი დინამო თბილისი, სატრანსფერო ღირებულება 250,000 ევრო, ერთი მატჩი საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში, ერთი მატჩი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში. გიორგი გოჩოლეიშვილი, დაბადების თარიღი 14 თებერვალი 2001 წელი, პოზიცია მარჯვენა მცველი, კლუბი შახტარი დონეცკი, უკრაინა, სატრანსფერო ღირებულება 900,000 ევრო, 7 მატჩი და 1 გოლი საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში, 3 მატჩი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში. გიორგი მოისტრაფიშვილი, დაბადების თარიღი 29 სექტემბერი 2001 წელი, პოზიცია ცენტრალური ნახევარმცველი, კლუბი დინამო თბილისი, სატრანსფერო ღირებულება 700,000 ევრო, 8 მატჩი და 3 გოლი საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში. გიორგი გულიაშვილი, დაბადების თარიღი 5 სექტემბერი 2001 წელი, პოზიცია თავდამსხმელი, კლუბი სარაევო, ბოსნია ჰერცეგოვინა, სატრანსფერო ღირებულება 300,000 ევრო, 15 მატჩი და 7 გოლი საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში. საბა ხვადაგიანი, დაბადების თარიღი 30 იანვარი 2003 წელი, პოზიცია მცველი, კლუბი დინამო თბილისი, სატრანსფერო ღირებულება 400,000 ევრო, 7 მატჩი და 1 გოლი საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში.